რამდენ წელს დაითვლის გრძნობები ვინიცის. იქნება 3 და მე ვფიქრობ 60. არდა ვერ დამთავრდა ფიქრების ჭირილი აგერ დღეს, გრძნობების ორ წელმაც ჩამოჰკრა. ამორას 40 თვეს მეტად მომიცავი დროს ვითვლი, იმიტომ რომ ერთხელ წამოგწდა სამ წელზე მეტხანს არ გაძლებს გრძნობაო და ჩემი ტკივილით სამყარო გაოცდა. გულს აღარ აწუხებს ეჭვიდა ყოყმანი. ამღრეულ ღრუბლებშიც აი ისევ გამოჩნდა დღეს აღარ სჭირდება ჩემს გრძნობებს ნუგეში დამალვა, მით უფრო ვითომდა გამოცდა. ეხლა მომისმენდა ვიცი რომ ვიფიქრებ. ნახეთ ეს აბდალი ჯიფში რომ ჩამოდგა თუ გახდა საჭირო კიგაგე ჯიბრები გრძნობებში, რომლებიც ჩემში არ ჩამოხმა. ნუ ეხლა მორჩები შენს თავის შეწყენას. მესამე წელს მოგწერ მიყვარხარ რატომ გაცდა მერე. 80-ს რომ მივუკაკუნებთ, ხმელთ 20-ზე ჩამოსხდეთ, ვიფიქროთ რა მოხდა. ვიცი რომ მაშინაც მეტყვი რომ სჭირდება. ჩემს გრძნობებს ფიქრი და მით უფრო გამოცდა მერე კი ღიმილით ხელჯოხს ხეს მივაყრდნობ და გეტყვი რომ ვნება დღეს უფრო გაცობთ.